მოდი ამჯერად ცოტა შევისვენოთ მკაცრი მათემატიკური დამკິດებებისგან და შევეხოთ ისეთ თემას, რომელიც შეიძლება გამოგაგდგეთ ნებისმიერ რამეს თუ გააკეთებთ სამგანზომილებიან მათემატიკაში ან საერთოდ შეიძლება რაღაც კომპიუტერული პროგრამას სიმულაციან თამაში დააწეროთ და ნებისმიერ მსგავს რამეში ძალიან გამოსადეგი არის ეს ეს არის ციბრტყის კანტოლება საინტერესოა ეს კანტოლება R3-ში ან სამგანზომილებიანში ხო ავიღოთ ჩვენი სტანდარტული рердები, огонт ცოტა უფრო ზუსტ ნახას გავაკეთებ ამჯერად, იმიტომ რომ მინდა რომ რაც შეიძლება კარგად დაგანახოთ ყველა ფერი ამ ნახაში საერთოდ. თქვაც ეს იყოს x, აი ვექტორების წესები მეუჩვენე რომ ვექტორს უკეთავთ თავს. x-ი z და ეს არის y. და წარმოვიდგინოთ რომ გვაქვს რაღაცა სიბრტყე, თქვაც გამოიყურება აი ასე. ну, છადია ეს нагледжи არის მხოლოდ, ხო? იმიტომ რომ ძალიან სიბრტყეს მაინც ვერ დავხატავ. აა და ახლა ვიტ ასე ორიენტირებული და ახლა მე მოიფიქrot როგორ შეიძლება განვმარტოთ सिбрწე როგორ შეიძლება შევქმნათ सिбрწის гаנטოლები და როგორ გამოიყურება შეიძლება გაგახსენოთ რომ ერთ-ერთი წინა ვიდეოში ვახსენე სკავსი гаנטოლები და დავწერე და თქვი რომ აი ამას მომავალში გავარჩიოთ მეკეთე ზუსტად მაგას შეხებით ახლა ზოგადი ჩანაწერი सिбрწის гаנטოლების და დღეს მინდა რომ ამ ვიდეოში ზუსტად მივიდეთ ვექტორების მეშვეობით აი ამ ფორმამდე არის ასეთი, ეს არის ა x + b y + c z უდრის რაღაცა d უდმი რიცხვს. აი ეს ზოგადი სახე შეესაბამება სიბრტყის განტოლებას. ანუ სიბრტყის ნებისმიერი წერტილი აკმაყოფილებს აი ამ ფორმას. ნუ ხოდი ახლა a b c d ზოგადი არადა კონკრეტებული კოეფიციენტებია და რიცხვები, მაგრამ საგულისხმეთ რააც კონკრეტული რიცხვები ავიღოთ რომ ეს მომცემს ერთ კონკრეტულ სიბრტყეს რომლის ყველა წერტილი შეესაბამება ანუ აკმაყოფილებს აი ამ განტოლებას. მოდი ახლა ნახოთ საიდან შეგვიძლია როგორ შეგვიძლია განმარტოთ ასე ვთქვათ სიბრტყე და როგორ შეგვიძლია მივიდეთ ძალიან ლამაზად და საინტერესოდ ზუსტად აი ამ გამოსახულებამდე. ნუ ერთი რაც შეიძლება ძალიან ზოგადად დავაკვირდეთ არის ის რომ სიბრტყეს რა ამ წამსაც ვთქვი რა ახასიათებს ის რომ ნებისმიერი წერტილი რომ ამოვიღო აი რაღაცა წერტილი რომ ამოვიღო აი აქ რომელიც იქნება თქვათ x y z-ი ზოგადი ძალიან აუცილებლად უნდა აკმაყოფილებდეს ამ განტოლებას ხო? სწორედ ამ წერტილების მეშვეობით მინდა რომ მივიდეთ რогоრღაც ამ ფორმამდე. და როგორ შემიძლია რომ უნიკალურად განვმარტო სიბრტყე შეიძლება რამოდენიმე გზამ მოვაფიქრეთ ამისთვის თუ კიდე დააპაუზეთ და მოიფიქრეთ. ანუ აი რა რა შეიძლება გამოიყინო იმისთვის რომ რაც შეიძლება მარტივად განმარტო სიბრტყე. უკვე ისეთი რაღაცებიც რაც აქამდე იცი. ანუ rame ახალი მათემატიკის გამოყენება არ გვიწევს უბრალოდ რაღაცები უნდა გამოვიყენოთ რაც აქამდეც გამოგვიყენებია და ლამაზი იდეა არის ძალიან. ერთერთი საკუთོས་ო გზა ძალიან მოხერხებული იმის რომ განმარტო სიბრტყე არის რომ ავირჩიოთ მასზე 1 რაიმე წერტილი ა ვიღოთ რა წერტილი. მოდი ამ წერტილს დავარქვათ x0, y0, z0. ანუ ეს ნულები იყოს, ასე ვთქვათ, იმ ინდექსები იმის აღნიშნავენ, რომ ამ წერტილის კოორდინატებზე ვსაუბრობთ, ხო? ახლა ცხადია მარტო ერთი წერტილი თუ ერთ გავმარტავთ სივრცეს, იმტომ რომ რამંદენდაც მინდა დავატრიალებ ამ სივრცეს ამ ერთი წერტილის გარშემო. მაგრამ მე შემიძლია ავიღო ვექტორი, რომელიც იქნება აი ამ სივრცის მარtorchული და ამ წერტილიდან გამოვა ამ სიბრტყიდან. Ну, თქვა დავხატოთ, რომ აქეთ აქეთ მოდის, ხო? ასე იგი ავიღე ვექტორი, რომელიც მართობული არის ამ სიბრტყის, დავარქვათ ამას n ვექტორი. n ვექტორს, იმიტომ ვარქმე რომ ანუ როგორც წესი n-ს არქმე ხოლმე ასეთ რაღაცას, რაც გულისხმობს normal ვექტორს, ხო? Normali. Normali ავტომატურად გულისხმობს მართობულ ვექტორს. ანუ იგივე perpendicular-ul შეხანა შეიძლება ეგრაც გაგიგიათ, ხო, ეგ სიტყვა. ასე იგი მართობულია ჩალიან რაquelაფრის ამ სივრტყეზე, ანუ ამ სივრტყის მართობულია, ხო? სი ბ რ წ. ეხლა რატომ თქვი ყველაფრის მართობული მეთქი? იმიტომ რომ სივრტე მაინც არ აქვს განმარტებული არანაირად, მაგრამ ამ სივრტყეზე შეიძლება რაღაცა ვექტორებზე ვისაუბროთ. ანუ შეიძლება რაღაც ვექტორი ვიპოვო, რომელიც ამ სივრტყეზე დევს მთლიანად, ხო? ანუ ეს ვექტორი ხომ r დევს ამ სივრტყეზე, უბრალოდ გამოდის ამ სივრტედან საფრყალებში გამოდის. როცა ვამბობთ რომ ვექტორი სივრტყაში მდებაレობს, აი ნიშნავს რომ თეორიული ვექტორი მოთავსებული არის რაღაცნაირად აი ამ სივრტყეში, ხო? რა რაღაც ა ვექტორი რომ გქონდეს მაგალითად, თლიანად აი ამ სივრტყეში უნდა იყოს, ხო? ანუ არ სადა არ უნდა ჩნიდეს კუთხეს ამ სივრტყესთან, სხვაგვარად რომ ვთქვათ. და მოდი მაშინ ახლა მოვფიქროთ როგორ შეიძლება განმარტება, სწორედ აი ასეთი ვექტორისთან, სასურველი არის რომ რაღაცა წერტილები გამოვიყენოთ, ხო, რაღაც წერტილებზე ინფორმაცია. ამისთვის გავაკეთოთ ასეთი რაღაც. თითოეული წერტილი განვმარტოთ ვექტორებით. და ეს ვექტორები წამოსული იყოს სათავედან. ანუ ავიღოთ ვექტორი სათავედან წამოვიდეს ეს ვექტორი, ანუ აი აქედან წამოვიდეს. მოვიდეს აი ამ წერტილში. აი ამ წერტილში და ეს ვექტორი, ну, თქვათ დავარქვით ამას, აი ესე ვიზამ. x0 ვექტორი. უბრალოდ შეესაბამებოდეს a y am zertils am sibrtqze chota mowashurab x 0 anu es vektori she esabomeba a y am zertils a y am sibrtqze meti ara feri anu romar da vibnets anu kargad rom gamochindes rom am sibrtqze ardevs es vektori da sathavidan modis da es sibrtqze sheidzleba ar gadiodes sathave she kho sheidzleba sadgat swagani qos modi esat rvatqos gavaketeba ese ese ts nakhas gavaketeb a es qos chveni sibrtqe ogont კუერდ ხედიდან, ასე ვთქვათ, ამიტომ მარტო ერთ განზომილებას ხედავთ და თქვათ, აი აქ სადღაც იყოს სათავე. ხო? XY ღერძის, ანუ კოორდინატთა სისტემის სათავე. და X0 წარმოვიდგინოთ, რომ არის ერთი ვექტორი, უბრალოდ, რომელიც გამოსული ამ სათავიდან, აი ეს არის X0 ვექტორი და აი აქ განსაზღვრავს X0, Y0, Z0 წერტილს, რომელიც ეკუთვნის ამ სივრცეს. ანალოგიურად, მოდი ავიღოთ ახლა მეორე ვექტორი, რომელიც ასევე სათავიდან გამოდის და განსაზღვრავს ნებისმიერ რაღაცას ხვა წერდილს. ჰო? ესე იგი, ეს იყოს რაიმე სხვა ვექტორი. ამას დავარქვათ, მოდი, x ვექტორი, x ვექტორი და ეს არის უბრალოდ კიდევ ერთი ვექტორი, რომელიც გამოდის და აბსოლუტურად ნებისმიერ ძალიან ზოგად x y z წერתוს განსაზღვრავს, x y z. ანუ განცხოვება ის არის, რომ x0 y0 z0 მითა განსაკუთრებული, რომ მასზე ვიღებთ შემდეგ n ნორმალ ვექტორს, რომlithas გვინდა რომ განსაზღვროთ ჩვენი სიბრტყე, ხო? ეხლა ავირჩიეთ ასევე ერთი ვექტორი, რომელიც xyz წერტილის განსაზღვრავს ამ სიბრტყეზე და დააკვირდით რომ arts x ვექტორი და arts x0 ვექტორი r devs, ასე ვთქვათ, ამ სიბრტყეზე არ მდებარებს. ამ სიბრტყეზე მდებარი ვექტორი უნდა იყოს აი ესეშიგნით ამ სიბრტყეში, ხო? ესე იგი, ამ ვექტორებით ვერაფერს ვერ ვიზამთ ცალკე რომ ავიღო, იმიტომ რომ ჩემი სურვილი რა არის, ჩემი სურვილი არის რომ რაღაცნაირად გამოვიყენო სწორედ ის მართობულობა, რომელიც ძინა ვიდეოებშიც ხ्वाჩვენეთ, იმიტომ რომ მართობულობა ძალიან მოხერხებულად შეიძლება იწერება წრფივი ალგებრის მეშვეობით, ხო? მე რომ ნორმალური ვექტორი გამოვიყენო და თქვათ აი როგორ წეგან დავხატე აქ, რაღაცა ვექტორი რომ კონდეს ამ სივრტყეზე, შემიძლია მაშინ თქვა, რომ აი ეს ნორმალური ვექტორი, ნორმალური ვექტორი, იგივე მართობული ვექტორი, სკალარული რომ გავამრალო აი ამ ა ვექტორზე момент см 0, ха? Имитом, რომ ვიცი, რომ მართობული უნდა იყოს ეს ვექტორი აი ამ ზეფრგის და ვიცი, რომ თუ ზეფრგის მართვებელი ამ ზეფრგში არსებული ყველა ვექტორის მართვებელიც არის და თუ მართობული ვექტორები გავამრავლებთ ერთმანეთს სკალარულად, მათი ნამრავლი მაძლევს 0. და ამ დროს მე შეიძლება n ვექტორից და ვექტორით დეტალურად გავშალო თავისი კოორდინატების და ამ ამ კოორდინატებს რაც განსაზღვროს маг ვექტორების მეშვეობით და ეფექტურად გამომივა აი ასეთი განტოლება. მაგას რომიზნება ახლა. და ამისთვის მჭირდება რამე კარგი კანდიდატურა ვიპოვო ისეთი, რომ აი ამ ა ვექტორის როლი შეასრულოს და ამ ა ვექტორის როლი რომ შეასრულოს, უძებ მაგ ვექტორს აი ამ ორი ვექტორის მეშვეობით. ამ ორი ვექტორის მეშვეობით, სადაც ერთი არის კონკრეტული ვექტორი, კონკრეტული კოორდინატებით, საიდანაც გამოდის მეરે n0, კი არა და n-ი, n ვექტორი და ეს კონკრეტული კოორდინატები იქნება, რაც პრაქტიკულად მომცემს ABCD-ს და მეორე ვექტორი არის აბსოლუტურად nemismeri, ანუ შემეძლო ხა i am წერტილისაც და დაიაქტამеха და სულ ერთია, იმიტომ რომ ჩვლადებს მასლოს უბრალოდ, ანუ x y z როლი i am x-ს ეკუთვნის, ხო i am x ვექტორს. იმედია ძალიან არ გაბნევთ და მე მგონი ხვდებით, რასაც გულისხმობ, უბრალოდ მინდა რომ x 0-იც და x-იც განმსაზღვრო ახალი ვექტორი, რომელიც უკვე იქნება ამ სივრციზე და რომელიც i am a ვექტორის როლს შეასრულებს. Так, ну, то есть, дафикти, что это, что есть ра, ра შეიძლება გავакета там вместе. Урал да выгота да можем акета один меарыс, ха. А ну авигота, может быть, дауцерот этот эти что оба. Дауцерот X векторов - X0 векторы. X - X0 векторы იქნება айс векторы. Хо? Мимартуле იქნება, асе айс. Арис X - X0 векторы. Эхла, S векторы, укое, зуста дам сипткезе арис. პირდაპირ D-ს ამ სივრტყეზე, ხო? იმიტომ რომ განსაზღვრული არის ამ სივრტყეზე არსებული ორი წერტილით რეალურად და ეს წერტილები ამ დროს განსაზღვრული არის აი ამ ვექტორებით და ამ ვექტორებსაც ყველაფერი ვიცი, რამდენიც შეიძლება ვიცოდე. ესე იგი, ამ ნახაზში ამ სივრტყეზე არსებობს, როგორც თქვი, აი ეს ვექტორი და აი ესე გამოვა აი ამ წერტილდან ცოტა უცნაურად ჟღერს, ანუ რეალურად საერთოდ არ გამოდის უბრალოდ ასე გამოიყურება ამ სივრტყეზე რომ მოათავსებს. ცხადია, ვექტორის მდებარეობა არ არის გადამწყვეტი. ბრო ძائمი მთავარი სურვილი აქ ის იყო რომ მეპოვნა ვექტორი რომელიც მართებული იქნებოდა აი ამ n ვექტორის ან ამ სიტყვაში იქნებოდა და თან შევძლებდი ჩემთვის ნაცნობი ვექტორებით გამომესახა და ნუoverline მაქვს ხართან ვიმეტო რომ უფრო მარტივს წარმოადგენას ხო აი ეს ესე იგი რაც დავხარი ცოტა გადაიჭირთა ეს ნახაზი მაგრამ ნუ ალბათ არჩევთ არის x - x0 ვექტორი აი ეს არის რაც მივიღე ესე იგი ახლა მე შემიძლია ავდგე და პირდაპირ ანუ აი ეგ პირობითად რომ ა ვექტორი დავწერე, ზუსტად ეს x - x0 ვექტორი გამოვიყენე. ანუ მე, ესე იგი, ვიცი, მე ვიცი, რომ ესე ზემოთა ვექტორზე ზემოთ ვიცი, რომ x ვექტორს - x0 ვექტორი აი ეს არის მართობული ეს არის n-ის მართობული. ამასთანავე რა ვიცი, ანუ ვიზუალურად რომ გადმოვიტანოთ ვიცი რომ x 0 ვექტორი არის აი ეს. კომპონენტები ვიცი, x 0, y 0, z 0. აი ეს. ანალოგიურად x ვექტორსაც ვიცი. x ვექტორი ეს არის x-ი, y-ი და z. მაშინ ახლა თუ ავიღებ n ვექტორს და n ვექტორსაც მივანიჭებ ძალიან ზოგადად ჯერ ანუ არ დავაკონკრეტებ რიცხვებს, იმიტომ რომ ზოგადად შენაც ემინდა გავაკეთო, მაგრამ არ გულისხმობ რა რომ ესენი ცვლადებია, ესენი გულისხმობ რომ კონკრეტული კომპონენტებია, რომლებსაც ვიცით, ხო? N1, N2 და N3 არის N-ის კომპონენტები. ეხლა შეიძლება დავწერო სკალარული გამრავლება თან დავწერო ცხადის ax-ით, ხო? ანუ შეიძლება დავწერო რომ N ვექტორი ვექტორი სკალარულად გამრავლებული X ვექტორს მინუს x0 ვექტორზე x ვექტორს - x0 ვექტორზე ტოლი უნდა იყოს ნულის ეს უნდა უდრიდეს ნულს ხო ეს არის ნულის ტოლი და მოდი ახლა ერთ ფერში გავაგზელოთ თორე ძალიან ან ან პრინციპში ორ ფერში ორ ფერში გავაგზელებ თორე მეوري აქვს ძალიან მოდი ცხადის აღვით უნდა ახოთ ეგ راستნიშნოს ეგნიშნოს რომ n ვექტორია თავისი კომპონენტები ანად აი ეს n ვექტორი n1 n2 n3 гамრავლებული скаলারულად აი ამ ვექტორზე ამ ვექტორის კომპონენტები რა იქნება ვიცი რომ x-ის კომპონენტები არის xygz x0-ის x0y0z0 სხვაობა იქნება უბრალოდ x-ს - x0 y-ს - y0 z-ს - z0 აი ეს აი ეს მასები არის ნული ხო აი ეს скаლარული ნამრავლი და ამ დროს ახლა ეს შეიძლება კიდე უფრო ცხადად გადავწერო ანუ პრაქტიკულად ვექტორის აღარ დამრჩება რაღაც гарантолеバスავით მეკნება, სადაც ეს იქნება n1 გამრავლებული ამ სხვაობაზე n1x - x0 + n2 y - y0 + n3 z - z0 აი ეს უდრის 0-ს. და ახლა შეიძლება ეს არა პარაფერს არ გავს და არ გეცნობათ, მაგრამ თუ დაუკვირდებით, ეს არის ა ჯერ x-ს დამატებული b ჯერ, y-ი დამატებული c ჯერ z-ი, უდრის აქ ვიწერია ნული, მაგრამ ეგ იმიტომ გვიწერია აქ ნული, რომ სიმრავლეში z0, y0 და x0 არის ფრჩხილებში. სიმრავლეში ეს, ნამდვილად შეიძლება მომება ეგ d-ს. რაც გულისხმობს ამაში, იმას რომ ფრჩხილები რომ გავხსნა n და x-ი მომცემს ax, n1 და x-ი, n2 და y მომცავს. უბრალოდ n1 და x-ო მომცემს ax, n2 და y მომცემს by, n3 და z მომცემს cz და n1 x0-ზე, n2 y0-ზე და n3 z0-ზე სულ იქნება მუდმივი რიცხვი და მაგათი ჯამი იქნება რაღაც მუდმივი რიცხვი, გადავა მეორე მხარეს და იქ იქნება d. તો მოდი კონკრეტული მაგალითი გავარჩიოთ და უკეთ გაიგებთ მაგას. მოდი წარმოვიდგინოთ რომ მინდა ავიღო ვექტორი ნებისმიერი ვექტორი კი არ იქნება, იქნება რაღაც 1 3 -2 ვთქო. და პირ იქით, აქედან მინდა გამოვიდე და ვიპოვო ამის მართობული სიბრტყე რა იქნება. ანუ პრაქტიკულად მინდა ვიპოვო ეს მართობული ვექტორი რა სიბრტყეს განსაზღვრავს. და ვთქვათ დავუშვათ, რომ ვიცით ასევე x0, ну, სწორედ ახლა რაღაც ითქונה განუმარტო. ვიცი რომ x0 არის 1, 2, 3 ვთქვათ. ესე იგი ვიცი მდებარეობა პრაქტიკულად იმ x0 წერტილის და x ვექტორი ისეო უბრალოდ უნდა იყოს ნებისმიერი ვექტორი, იმიტომ რომ მჭirdება რომ ნებისმიერი სიფრთყე განსაზღვრო, ხო? ნებისმიერი რა არის? მჭirdება რომ სიფრთყე განსაზღვრო, განტოლება დავწერო და ამიტომ მჭirdება რომ ამ სიფრთგის ნებისმიერი წერტილი ავიღო, რომელიც დააკმაყოფილებს ამ განტოლებას, შესაბამისად x არის მაქსიმალურად ზოგადი, ხო? ესე იგი, აი ახლა რაც ვისწავლეთ, მოდი განსაზღვროთ მაგის მეშვეობით როგორ გამოიყურება სიფრთყე. ისე პირველ რიგში, რა გვინდა? პრინციპში არ მინდა ამაც ხაობის ხალკე დაწერა, ერთიანად დავწერ ყველა ფერს. როგორც ზემოთ გავაკეთეთ, მინდა რომ ნორმალ ვექტორის სკალარული ნამრავლი ან მართებული ვექტორის სკალარული ნამრავლი ამაც ხაობაზე იყოს ნული, და მანდიდან განვსაზღვრო სიფრთხე. ესე იგი, მინდა რომ აი ეს ვექტორი ჩამოვაკვენოთ. აი ეს ვექტორი 1 3 -2 დავამრავლო სკალარულად აი ამაც ხაობაზე. რაც იქნება x - 1 y - 2 z - 3. და ამoverline მას უდრის 0-ს. და ახლა შემიძლია გავამოცრო. ერთჯერ x - 1, მოიყოლებს ხედავ და დავწერ, ერთჯერ x - 1 + 3ჯერ y - 2 + -2ჯერ z - 3 უდრის 0-ს. ეხლა ეს თვითონს როგორც წეგავთ თქვი არ გვაქვს აი ამას ხო? იმიტომ რომ დ არ გვაქვს მარჯვენა ნული გვაქვს, მაგრამ ეხლა დავინახოთ გავხსნათ ფრჩხილები. აქ მეკინება x - 1 ამას დამატებული sum y - 6 ამას დამატებული -2j-ს, ესე იგი ამოკლებული რეალურად 2j-ს, - -i + იქნება 6. +6. უდრის 0-ს. ეხლა -1 მაქვს აქ, -6 და 6 მაქვს აქ. ნუ ეს -6 და 6 ერთმანეთს გააქრობს. და ეს -1 2-ის მხარეს რომ დაუმატო 1, გადავა მეორე მხარეს და დამრჩება გამოსახულება. x + 3y - 2z, ხო? ანუ ეს უკვე გამოვიყენე, ეს გამოვიყენე, ესეც გამოვიყენე და ერთიან უდრის 1-ს. აი ეს უკვე ზუსტად არის ax + by + cz და d, ხო? სადაც ნუ a უბრალოდ 1 გამოვიდა, b 3-ი, -2 და d გამოვიდა 1. და ახლა აი მაგის მშობებით ანუ მაგ ხერხის მეშვეობით რომ მართობული ვექტორი შემიძლია გამოვიყენო და ნებისმიერი 1 წერტილი ავიღო და ну კონკრეტული x0 წერტილი რომლიდანაც იქნება, ასე თქვა წამოსული, ხო ეს? ანუ აი ზუსტად აი am წერტილის შესაბამის თუ ეგ წერტილები მაქვს, ხო? მაშინ შემიძლია დავწერო სკალარული ნამრავლი და am სკალარული ნამრავლის ნულთან ტოლობის გამო მივიღებ განტოლებას, რომელიც შეესაბამება სიბრტყის განტოლება. ესე იგი, 1 წერტილით და მართვული ვექტორით შეგვიძლია განვმარტოთ თურმე სიბრტყე.